მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. დღეს ჩვენ საუბრობთ ალერგიის შესახებ. ზამთარი კარზეა მომდგარი და ალბათ ყველაზე უფრო უპრიანია, ვისაუბროთ იმ ალერგიული პრობლემების შესახებ, რომელიც შეიძლება ადამიანს გაუჩნდეს ზამთრის პერიოდში. ალერგია ეს არის ორგანიზმის მომატებული მგრძნობელობა სხვადასხვა აგენტების, ნივთიერების, გარემოს ფაქტორების მიმართ. ანუ ის არის ჰიპერმგრძნობელობა. ეს ჰიპერმგრძნობელობა, ანუ მომატებული რეაქტიულობა სხვადასხვა ფაქტორის მიმართ, განაპირობებს ადამიანის ცხოვრების ხარისხის შეზღუდვას. ჩვენ ვიცით, რომ პრობლემური შეიძლება იყოს ზაფხული, გაზაფხული, როდესაც მცენარეები ყვავილობს. ყვავის. მაგრამ არანაკლებ პრობლემები ჩდება ზამთრის პერიოდში. აი, სწორედ აი ამ თემის ირგვლივ გვინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება. ალერგენები იყოფა კარ გარეთა ალერგენებად და კარ შიდა, ანუ იმ ალერგენებად, რომელიც ადამიანის გარემოში არსებობს. კარ შიგა ალერგენებს, ანუ ოთახის პირობებში შიგნით მომქმედ ალერგენებს შორის ყველაზე უფრო გავრცელებული ფორმა არის ჰიპერმგრძნობელობა, ანუ ალერგია ოთახის მტვრის ტკიპების მიმართ. ის ძალიან გავრცელებულია მოსახლეობაში და ხშირად ადამიანები, რომლებიც მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე არ უჩივიან არანაირ ალერგიულ სიმპტომს, აღმოჩნდება, რომ ცხოვრების საკმაოდ გავლილ პერიოდის შემდეგ უჩნდებათ ალერგიის ესა თუ ის ფორმა, რომლის ხშირი მიზეზი შეიძლება იყოს ოთახის მტვრისმიერი ალერგია. მიზეზი გახლავთ მტვრის შემადგენლობაში არსებული ცოცხალი ნაწილაკები, რომელთაც მტვრის ტკიპებს ეძახიან. მტვრის ტკიპები ბინადრობს როგორც ზედაპირზე, იმიტომ რომ არ არსებობს გარემო, სადაც არ ბინადრობდე, არ იყოს მტვერი და შესაბამისად მტვრის ის ცოცხალი ნაწილაკები, ანუ მტვრის ტკიპები, რომლებიც განაპირობებს მტვრის ნაწილაკის ალერგიულობას. ამიტომაც პრობლემა ადამიანს უპირატესად უჩდება სახლის პირობებში, რადგან დახშულ სივრცეში, განსაკუთრებით უკვე ზამთარში, როდესაც ისე არნიავდება ოთახები, როდესაც გათბობა ამ შესანიშნავ სასათბურე პირობებს უქმნის მტვრის ტკიპებს, ისინი მშვენივრად მრავლდებიან და პრობლემას უქმნის ბავშვსა თუ მოზრდილს. მტვრის ტკიპები არის სხვადასხვა. ზოგი ბინადრობს უფრო ზედაპირულად და არის ის მტვრის ტკიპები, რომლებიც უფრო სიღრმეშია მოთავსებული და ქმნის ალერგიულ გარემოს ნოხებში, მტვრის საწოლ მოწყობილობებში, ბალიშებში და ასე შემდეგ. ამიტომაც მტვრის გარემო ყველაზე უფრო ხშირი მიზეზი არის ადამიანის და მოსახლეობის ალერგიზაციის. დაწყებული ბავშვობის ასაკიდან გათავებული, ვთქვათ, უკვე უფრო მოზრდილი ასაკის პაციენტების ჩათვლით. ამიტომაც ახლა უკვე შებინდდა, ღამედგება მალე და ალბათ არსებობს ის ოჯახები, რომლებსაც ღამის მოსვლა ეშინიათ. რატომ? იმიტომ რომ ხშირად მტვრისმიერი ალერგიის გამო პაციენტებს სიმპტომები უჩნდებათ ღამე ან გამთენიას. გულისხმობ განსაკუთრებით იმ პაციენტებს, რომელთაც აქვთ სუნთქვის პრობლემები. როგორც ცხვირის სუნთქვის დროს, ისე ჩვეულებრივ ბრონქების პრობლემების არსებობის შემთხვევაშიც. როდესაც პაციენტს აქვს სიმპტომები დაკავშირებული ცხვირის გაჭედვასთან, რინორეასთან, ანუ ცხვირ სურდოსთან, ცემინებასთან, რომელიც არის ღამით და განსაკუთრებით აი დაწოლის დროს ძაფრდება და აი გამთენიას ვთქვათ პიკს აღწევს, როდესაც ის ვერ სუნთქავს და დიდი პრობლემები უჩდება, უნდა ეჭვი მივიტანოთ, ხომ არა აქვს ამ პაციენტს ალერგია ოთახის მტვრის ტკიპების მიმართ. ზოგჯერ პაციენტს გონია, ან ბავშვის ხშირად სურდო აქვს და ოჯახის წევრები ვარაუდობენ, რომ იქნებ ბავშვი გვიცივდება.
საერთოდ რა ხშირად აქვს მას სერდო და სურდო და ალბათ ამისი მიზეზი უფრო ხშირად თავდაპირველად გაცეებას გულისხმობენ. მაგრამ თუ ეს პრობლემები სურდო, ცემინება, ცხვირის გაჭედვა, პირღიაობა ხშირად გამეორებადია და მას ადგილი აქვს უფრო ღამით და ასე ვთქვათ დილას, შემდგომ ეს თანდათანობით სიმპტომები მინავლდება, უნდა ვიფიქროთ, რომ საჭიროა გამოირიცხოს ალერგია, ანუ ალერგიული რინიტი. ასევე ალერგიულ რინიტთან ერთად შეიძლება პაციენტს ჰქონდეს პრობლემები სუნთქვისა. ანუ უჭირდეს ამოსუნთქვა და შეიძლება აი ღამით წოლის დროს დაეწყოს ხველა, სპაზმური ხველა. ხანდახან ეს სპაზმური ხველა გადადის სულ ხუთვაში, როდესაც პაციენტს ვერ ახერხებს ბოლომდე ამოსუნთქვას, ეწყება ქოშინი და მისი მდგომარეობა შეიძლება ძალიან გართულდეს. აუცილებელი ყურადღების მისაქცევია ისეთი პაციენტები, რომლებსაც აქვს ორივე პრობლემა, ანუ როგორც სხვირის, ისე ბრონქების. იმიტომ რომ ასთმისა და რინიტის, ანუ სხვირის პრობლემებისა და ბრონქების პრობლემების ერთობლიობა ძალიან ხშირი მოვლენაა. როდესაც მოყავთ ჩვენთან მშობლებს ბავშვები და მათ აქვთ რესპირაციული პრობლემები, ანუ ასთმური პრობლემები, როდესაც ეს პრობლემები არის განმეორებადი, გაცეებასთან არ არის დაკავშირებული, ხდება მათი სიმპტომების ესკალაცია, გაძლიერება, აი ამ პერიოდში როგორც მოგახსენეთ, აუცილებელია ექიმთან მისვლა, რათა მოხდეს დროული დიაგნოსტიკა. როგორც მხოლოდ რინიტის შემთხვევაში, ისე თავისთავად, როდესაც არის სუნთქვის ასეთი სპაზმური ხველის ეპიზოდებიც. იმიტომ რომ ხანდახან ყველა პრობლემა შეიძლება ძალიან მინიმალური სიმპტომებით დაიწყოს და თანდათან მოხდეს ამ სიმპტომების გაძლიერება. და რაც უფრო ადრე მოხდება მათი შეცნობა და დიაგნოზის დასმა ექიმის მიერ, ბუნებრივია უფრო იოლად შეიძლება და უფრო ადვილად შეიძლება დავეხმაროთ პაციენტს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ძილს პაციენტის და საერთოდ ჯანმრთელი ადამიანის ფიზიოლოგიური ნორმალური განვითარებისთვის. იმდენად რამდენადაც როდესაც ბავშვს ან მოზრდილს აქვს გაჭედილი ცხვირი და პირღიაობა, ეს ძალიან დიდ პრობლემას უქმნის მას. არა მარტო თქვათ პირის გაშრობის ასეთი დისკომფორტის გამო, არამედ მისი სრულფასოვანი ძილიც ნაკლებ წარმოსადგენია, იმიტომ რომ შეზღუდულია ნორმალურად ჟანგბადის მიწოდება და პაციენტი დილას ამდგარი უკვე თავს არ გრძნობს ისე დასვენებულად და უფრო არაჯანსაღად იწყებს მის სამუშაო დროს. როდესაც სიმპტომები არის გამოხატული მარტო ცხვირის მხრივ, განსაკუთრებით საჭიროა ექიმთან წასვლა, იმიტომ რომ ალერგიული სიმპტომები უფრო ხშირად იწყება ზედა სასუნთქი გზებიდან, ვთქვათ ცხვირის სიმპტომებიდან და შემდგომ ხდება ამ სიმპტომების გადაადგილება ქვედა სასუნთქ სისტემაში და ასე ვთქვათ ასთმური სიმპტომების გამვითარება. ვთქვათ მშობელმა მიაქცია ყურადღება, რომ არ სინავს შვილს ნორმალურად აქვს პირღიაობა, არის სხვირის გაჭედვა, ცემინება, სურდო, სასუნთქი პრობლემები, ახველებს, სპაზმური ხველა აქვს და ასე შემდეგ. თან ხედავს, რომ ეს სიმპტომები მეორდება, ბუნებრივია მიმართავს ექიმს. რით დაეხმარება ექიმი? რას უნდა მოველოდეთ? ანუ როგორ უნდა დაისვას დიაგნოზი? ეს არის თუ არა ალერგიული რინიტი? გვაქვს თუ არა აქვს თუ არა ადგილი ალერგიულ ასთმას? ჩვენ ახლა ძირითადად ვლაპარაკობთ იმ კლინიკურ გამოვლინებებზე, რომელიც უფრო ღამით აწუხებს პაციენტს და ამიტომაც იმ ფორმის ალერგიულ რინიტსა და ბრონქული ასთმის სიმპტომებზე ვსაუბრობთ, რომელიც ახასიათებს ოთახის მტვრისმიერი ტკიპების სენსიბილიზაციის, ანუ მათ მიმართ ალერგიის დროს განვითარებულ სიმპტომებს.
ექიმთან მისული პაციენტი პირველ რიგში ყובה მისი მდგომარეობის, მისი დაავადების განვითარების სიმპტომების შესახებ. ის ამბობს, რომ რამდენი ხანია მას ეს პრობლემა აწუხებს, აქვს თუ არა ოჯახში ალერგიული გამოვლინების სხვა შემთხვევები. რატო ეკითხება ექიმი პაციენტს ამის შესახებ? იმიტომ, რომ ალერგია, ანუ ჭეშმარიტი ალერგიული რეაქცია და ასეც მიეკუთვნება მტვრისმიერი ალერგია, ხშირად არის დამოკიდებული ოჯახურ ანამნეზზე. ანუ ოჯახში სხვა წევრებს ხშირად აქვთ ალერგიის ესა თუ ის ფორმა. და ამ ფორმის გამოვლინება შეიძლება იყოს არა მარტო, ვთქვათ, რინიტი ან ალერგიული ასთმა, ან შეიძლება ჰქონდეთ სხვა გამოვლინებაც, მაგალითად წამლისმიერი ალერგია, ინსექტური ალერგია და ასე შემდეგ. ამიტომ, როდესაც ჩვენ ოჯახის წევრებს ვკითხულობ, შესახებ ოჯახის წევრების შესახებ ვკითხულობთ, აქვს თუ არა ვინმეს ალერგია, გვაინტერესებს, რამდენად ის გავრცელებულია ოჯახში, ორი მიზეზის გამო. პირველი, იმის გამო, რომ დავადგინოთ ეს გავრცელება ალერგიისა, ჭეშმარიტად ალერგიული რეაქცია, ანუ განპირობებულია ალერგიული მექანიზმით, სადაც საფუძველი არის ანტიგენ, ანტისხეულის ურთიერთობა, ანუ ოთახის ტრიესმიერი ალერგია, თავისთავად გულისხმობს, რომ არსებობს ალერგენი და მასზე ორგანიზმის პასუხი. და მეორე, შეიძლება ოჯახში ალერგიის გამოვლინების სხვა ფორმაც იყოს. გამოკითხვას აქვს ორი აზრი, ერთი, რომ უკეთესად მიხვდეთ ჩვენი პაციენტის დაავადების წარმოშობასა და მექანიზმებზე უკეთესი შთაბეჭდილება შევიქმნათ, და მეორე, ოჯახში ხშირად არის სხვა წევრიც, რომელსაც შეიძლება აქვს ესა თუ ის სიმპტომი, მაგრამ მათი ამოცნობა არ ხდება და ხანდახან არის, რომ არსებობს ოჯახში სხვადასხვა ადამიანი, ისინი თავის მდგომარეობას, ანუ ხშირ ცემინებას, ურდოს და ხველას ხსნიან გაციების სიმპტომებით და წვალობენ. მაშინ, როდესაც და ღებულობენ ზოგჯერ არასაჭირო რაოდენობით ანტიბაქტერიულ თერაპიას, როდესაც ადგილი აქვს აქ ალერგიულ მოვლენებს და მათი პრობლემების გადაწყვეტა უკეთესად მოხერხდება, თუ მკურნალობაში და დიაგნოსტიკაში ჩართული იქნება ალერგოლოგი. მაშასე, პირველი ეტაპი პაციენტისთან შეხვედრისა, პაციენტის გამოკითხვით იწყება. შემდგომ ხდება მისი დიაგნოსტიკა. პაციენტის გამოკითხვის შემდეგ ლაბორატორიული კვლევებიდან პირველ რიგში ალერგოლოგიაში მოიაზრება კანის ალერგიული სინჯების გაკეთება. რაც გულისხმობს კანზე, როდესაც პაციენტს არ აქვს მიღებული რაიმე ანტიალერგიული პრეპარატი, იმიტომ რომ ეს პრეპარატები თრგუნავენ კანის ნორმალურ რეაქტიულობას, ხდება სხვადასხვა ალერგენების სინჯების მოთავსება და დადგენა, არის თუ აქ ამ ალერგენების შეყვანით ორგანიზმში. ეს არის უმცირესი პატარა წვეთი და მცირე ზომის ერთჯერადი პაწაწინა ლანცეტებით ხდება მინიმალური ჩვლეტის გაკეთება. ახანდახან პაციენტები თავს იკავებენ და გონიათ, რომ აი ჩვენ თუ წავალთ ექიმთან, ალერგოლოგთან, ეს ხომ არ იქნება მტკივნეული, როდესაც ხდება კანის ალერგიული სინჯების გაკეთება. მინდა დავამშვიდო ჩვენი მაყურებელი, რომ ეს ძალიან მარტივი პროცედურაა, უკეთებენ უცხოეთში ძალიან პაწაწინა ბავშვებსაც, ну ჩვენთან უფრო ვფრთხილდებით პატარებს და ну ხანდახან ეს არასასიამოვნოა, მაგრამ ნამდვილად არ არის ისეთი მტკივნეული, რომ თავი შევიკავოთ ამ სინჯების გაკეთებისაგან, ოღონდ უნდა რა თქმა უნდა ტესტი ჩატარდეს სწორად. შეფასდეს კანის რეაქტიულობა, გაუკეთდეს კანს დადებითი და უარყოფითი კონტროლის ტესტი და დავრწმუნდებით თუ არა, რომ კანი ნორმალურად მოქმედებს, ანუ არ არის მისი რეაქტიულობა დადგუნული, ვთქვათ, ანტიალერგიული წამლებით, ხდება ყველა შესაძლო ალერგენის წვეთის დაწვეთება, რომელიც სავარაუდოდ შეიძლება იყოს დამნაშავე მოცემული სიმპტომების გამითარებაში. ვთქვათ, არის ზამთარი, როგორც ახლა ჩვენ მომავალი, ახლა ცოტა ხანში დადგება ზამთარი და პაციენტს აქვს ესე ვთქვათ ის ღამის სიმპტომები, რომელიც ზემოთ მოგახსენეთ.
რა ალერგენები უნდა გამოიცადოს, ანუ რომელი ალერგენები უნდა იყოს კანზე წვეთის სახით დასმული და შემდეგ პრიკ ტესტის, პრიკ ლანცეტებით წვეთი ნაჩხლეტის, მცირე ნაჩხლეტის გაკეთება, როდესაც შემდგომ ხდება აი ამ წვეთის გაშრობა, გაწმენდა და ველოდები 15 წუთი და ოდნავი გაწითლებით ხდება ამ გაწითლებული პაპულის ზომის დადგენა და თუ ის 3 მმ-ის დიამეტრზე მეტია, ჩვენ ვამბობთ, რომ მოცემულ ადამიანს აქვს ალერგია აი იმ ალერგენის მიმართ, რომლის წვეთიც იყო კანზე დატანებული. პირველ რიგში, როდესაც ეს არის უფრო სამთრის პრობლემები, რომელიც უკავშირდება ოთახს, სახლს, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ის ალერგენები, ყველაზე ხშირი მიზეზი, რომლებიც არიან ალერგიის, არის ოთახისთვის ტკიპები, როგორც მოგახსენეთ, თან სხვადასხვა, არაერთი, როგორც ზედაპირზე განლაგებული, ისე სიღრმეში, საწოლის, ასევე ნოხებზე და ასე შემდეგ. და ხდება მათი, ასე ვთქვათ, მათზე დიაგნოსტიკა. ერთი წუთით ახლა ზარია, ჩვენ შეკითხვას გავიგებთ, უპასუხებთ და მე გავაგზავნო ჩვენი თხრობა. ისმენთ? ანუ გამარჯობათ. გამარჯობათ. ისეთ არის, თქვენთან მექნება ესეთი შეკითხვა. დიახ. როდესაც სიცივე არის, ანუ კინო როდესაც არის, გარდაც როცა მიწევს გასვლა, მაშინ მიწყდება ხოლება. ელში მიჭერს რაღაც და ეს ყველაფერი არის თუ არა ალერგიის ბრალი, აი ამასთან დაკავშირებით მინდა რომ გამცეთ პასუხი. კი ბატონო. მადლობ შეკითხვისთვის. ეს ზუსტად იმ სეზონს უკავშირდება, რომლის შესახებაც ჩვენ საუბრობთ. ანუ დადგა, თავდება შემოდგომა, იწყება ზამთარი და ბუნებრივია სიცივეც ძალაში შედის. როდესაც პაციენტი ან ადამიანი ხდება გარეთ და სიცივე იწევს ხვლის პროვოცირებას, ჩვენ ვამბობთ, რომ აქ არის ბრონქების ჰიპერრეაქტიულობა, რომლის ანუ მისი ამ შემთხვევაში ყინვა ან სიცივე არის გამაღიზიანებელი ფაქტორი. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ სიცივე მაინც და მაინც ალერგია. სიცივე ეს არის მაპროვოცირებელი ფაქტორი, ისევე როგორც ვირუსული ინფექცია. ქალბატონ, ახალგაზრდა ქალბატონმა, რომელიც ჩვენ შეგვეხმიანა, უნდა მან ამ ქალბატონმა უნდა მიმართოს ალერგოლოგს ან ექიმს რამიზნით. უპი ძალიან ხშირად დამნაშავე არის ხოლმე გარკვეული ალერგია, ვთქვათ, იგივე მტვრის მიმართ ან სოკოვანი ალერგენების მიმართ, რომელიც ასევე პრობლემურია ზამთარში, იმიტომ რომ ზაფხულის პერიოდში ნესტიანი გარემო ნაკლებია. ზამთარში, ну, უფრო ხშირად საქმე გვაქვს ჩვენ სიცივის ფაქტორთან და ტენიანობის, ასე ვთქვათ, გარკვეულ ნომატებულ ფაქტორთანაც. ამიტომ, როდესაც ჩვენთან პაციენტი მოდის და ამბობს, რომ მე სიცივე მიქმნის პრობლემას, მახველებს, მაშინ ჩვენ ვცდილობთ, რომ ისევ გავაკეთოთ კანის დიაგნოსტიკა ალერგენებით და ძალიან ხშირად დამნაშავე არის ხოლმე ან ოთახისთვის ტკიპები, შეიძლება იყოს სოკოვანი ალერგენებიც, ანუ რომელიღაცა ეს ამათ შორის სხვა ალერგენი და მაპროვოცირებელი ფაქტორი არის სიცივე. შეიძლება თუ არა ამ თემის, ამ პრობლემის აღმოფხვრა. რა თქმა უნდა, შეიძლება. აი ამ ჰიპერრეაქტიულობის მიზეზი, გარდა ჩემს მიერ დასახელებული პრობლემებისა, შეიძლება იყოს გადატანილი ვირუსული ინფექცია. რომ აი გადაიტანა ადამიანმა, მას დარჩა ბრონქიტის მოვლენები, დიახ, ბრონქიტის მოვლენები და ვირუსზე, ყოველ სიცივეზე ხდება მისი რეაქტიულობის, ასე ვთქვათ, მომატება და ის წუხდება ამით. ეს პრობლემა მოგვარებადია აბსოლუტურად, უნდა მიმართოს ექიმს პაციენტმა. სამწუხაროდ ჩვენ ეს ინდივიდუალურ რეკომენდაციას ვერ გამცემთ ტელე ეთერიდან და პრობლემების მოგვარება შეიძლება შესაბამისი სამკურნალწამლო საშუალებებით. ახლა კიდევ ერთი კითხვა ზარი არის შემოსული, ვუსმენთ ჩვენს ტელემაყურებელს. გისმენთ? გისმენთ?
გამარჯობა ქალბატონო მაია. გამარჯობათ, მოგესალმებით. ერთი შეკითხვა მაქვს, უკვე წლების მანძილზე ისმის ჩემი ხმა? დიახ, დიახ, გესმის კარგად. დიახ, უკვე წლების მანძილზე მაქვს ალერგია. ყველზე, თუნდაც სუნამოზე. და შეიძლება ამ პრობლემას რითი უშუალოდ არის გადაჭრადი? თქვენი კითხვა მდგომარეობს, რომ შეიძლება თუ არა ამ პრობლემის გადაწყვეტა, არა? რა თქმა უნდა, არა ამ პრობლემის გადაწყვეტა. თქვენ უნდა მობძანდეთ ალერგოლოგიურ კლინიკაში, უნდა განისაზღვროს კონკრეტულად რომელი ალერგენები არის თქვენი დაავადების მიზეზი, შეფასდეს თქვენი ალერგიული სტატუსი, რამდენად ინტენსიურად ეს არის გამოხატული და თვით ალერგენის სპეციფიურობისა და მათი სიმძიმის ხარისხის, მათზე ალერგიის სიმძიმის ხარისხის მიხედვით შეიძლება მოგეცეთ დანიშნულება, რომელმაც პოტენციურად შეიძლება მიგიყვანოს განკურნებამდე, მაგრამ კონკრეტულად უნდა ყოველი პაციენტის შემთხვევაში ეს ამოცანა კონკრეტულ პირობებში გადაიჭრას, მაგრამ პროგნოზი ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ნამდვილად კეთილსაიმედო. ეხლა ცოტახანი რეკლამაზე უნდა გავიდეთ და დროებით გემშვიდობებით ჩვენო ტელემაყურებლებო. ჩვენ დაუბრუნდით ეთერს და გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. როგორი დახმარება შეიძლება გაუწიოთ პაციენტებს, რომელთაც ის კითხვები ჰქონდათ, რომელიც რეკლამის წინ ჩვენ მოვისმინეთ? მე ვთქვი, რომ შეიძლება ალერგია მტვრის მიმართ, ეს არის მცენარეების მიმართ, თუ ასე ვთქვათ, ჰიპერმგრძნობელობა, ძაფრისუნების და ცივი ჰაერის მიმართ იყოს ეს პრობლემები წარმატებით გადაწყვეტილი. რა იმედს ამყარებს თანამედროვე ალერგოლოგია აი ამ პრობლემების გადაწყვეტის დროს, რით ხემძღვანელობს? მინდა ვთქვა, რომ გარდა დიაგნოსტიკისა, ალერგოდიაგნოსტიკის, ანუ დამნაშავე ალერგენების ამოცნობისა, მნიშვნელოვანია სუნთქვის ფუნქციების შესწავლა, რათა დადგინდეს, რამდენად ინტენსიურია ეს რეაქტიულობა, რამდენად ძლიერად არის ეს ყველა გამოხატული თუ სხვა. უკაცრავად იცით ისევ ზარია და მაშინ ჩვენ კითხვა მოვისმინო და ერთხად უპასუხებთ ყველა ზემოთ დასმულ კითხვას. გისმენთ? ალო. დიახ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. მყავს 4 წლის ბიჭი. დიახ. რომელსაც აქვს ბრონქების ჰიპერრეაქტიულობა, ატოპიური დერმატიტი და ალერგიული რინიტი. დიახ. ბოლო ანალიზით იმუნოგლობულინი აქვს 739, ვიცით ალერგენი, ეს არის რძე. ჩვენი იმედი არის ამჟამად ანტიიმუნოგლობულინ E თერაპია 6 წლის ასაკიდან. მე მაინტერესებს თქვენი აზრი, რამდენად ეფექტურია ეს ახალი მეთოდი მკურნალობის. იცით, თვითონ anti-IgE, ანუ XOL-E არის, ანუ ომალიზუმამბი, რომელიც ომალიზუმამბი, ეს არის მონოკლონური ანტისხეულები იმუნოგლობულინის საწინააღმდეგო. ეს პრეპარატი არის უკვე დამკვიდრებული ბაზარზე, სამწუხაროდ არ არის რეგისტრირებული საქართველოში. ის ძალიან ძვირადღირებული პრეპარატია. თითო ინექცია 600-დან $700-ამდე ღირს. ყველა ქვეყანაში, წარჩინებულ ქვეყანაში, გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპის წარჩინებულ ქვეყნებს, ეს პრეპარატი არის სახელმწიფოს მიერ დაზღვევით უზრუნველყოფილი. და ინექცია ამ პრეპარატისა არა ერთია საჭირო. ის რომ თქვენ შვილს აქვს იმუნოგლობულინი 700-ს, ნუ ყოველ შემთხვევაში 700-800-ის ფარგლებში, ეს ძალიან მაღალი არ არის. რა თქმა უნდა, პრობლემაა, იმიტომ რომ პატარა ბავშვისათვის ის და საერთოდ მოზრდილისთვის დიდი მომატებულია, თუ ჩავთვლით, რომ მოზრდილი ადამიანის დოზა, ნორმა ეს არის 100 საერთაშორისო ერთეული,
მოზრდილისთვისაც ეს მაჩვენებელი არის მაღალი, მაგრამ იმუნოგლობულინი შეიძლება იყოს ძალიან ბევრად მაღალიც. თქვენ ძანეთ, რომ ეს ატოპიური დერმატიტი არის და მას აქვს რძეზე ჰიპერმგრძნობელობა თქვენ შვილს. აქ საინტერესო არის არა მარტო იმუნოგლობულინ ეს სიმაღლე, მისი მაღალი მაჩვენებელი, არამედ როგორი არის ამ ბავშვის თვით სპეციფიური ანტისხეულების ტიტრი. ეს ბევრად არის დამოკიდებული მასზე. ამიტომ სამწუხაროდ ჩვენ არა გვაქვს საშუალება დეტალურად გავარჩიოთ მოცემული პაციენტის შემთხვევა, მაგრამ anti-IgE-ის გარეშე, ანუ იმუნოგლობულინის საწინააღმდეგო ანტისხეულების გარეშეც ძალიან ბევრ შემთხვევაში შესაძლებელია ტოლერანტობის გამომუშავება, ანუ შეგუება რძის მიმართ. ეს არის დამოკიდებული იმაზეც, როგორი არის ბავშვის ჰიპერმგრძნობელობა რძის პროდუქტების მიმართ. იმიტომ რომ ცნობილია, რომ არსებობს ასეთი სამეცნიერო აზრი, რომ თუ რძის პროდუქტებს, ანუ კაზეინზე არის ჰიპერმგრძნობელობა, ესეთი ალერგია რძეზე უფრო დიდხანს გრძელდება. მოცემული კონკრეტული შემთხვევა საჭიროებს კონკრეტულ განხილვას. anti-IgE ძალიან ეფექტურად გამოიყენება მრავალ ქვეყანაში, მაგრამ მის გამოყენებასაც აქვს შესაბამისი ჩვენებები. და ასევე, რა თქმა უნდა, არსებობს გარკვეული უკუჩვენებებიც. მე ასეთი პასუხი მექნება მოცემული კითხვის მიმართ, რომ იმედიანი არის ყველაფერი. არასოდეს არც ერთი შემთხვევა არ არის იმედის გარეშე. ყველა კონკრეტულ პაციენტში მკურნალობის მეთოდის არჩევა მისი კონკრეტული მდგომარეობიდან გამომდინარეობს. და თუ დღეს საქართველოში არ არის anti-IgE, ანუ იმუნოგლობულინის საწინააღმდეგო ანტისხეულები, არც რეგისტრირებული და ფინანსურადაც ის ძალიან ძვირი, ეს არაფერს არ ნიშნავს. იმიტომ რომ სხვა საშუალებებიც მეტაკლებად არსებობს ამ ტოლერანტობის გამომუშავებისა და მე მინდა გითხრათ, რომ ალბათ ტელემაყურებლები გიყურებენ, ჩვენ ყავს ბევრი პაციენტი, რომელთაც ჰქონდათ რძის მიმართ ჰიპერმგრძნობელობა და სადღეისოდ ნელ-ნელა გადაიჭრა ეს პრობლემა, ისინი ამჟამად ღებულობენ წარმატებით რძეს და ეს მოხერხდა იმუნოგლობულინ ის გარეშეც. ამიტომ იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენი პატარა პაციენტი, რომელიც ამ პრობლემით არის, რა თქმა უნდა, რაღაც გამოსავალს აუცილებლად მისთვის ექიმებიც და მშობლებიც იპოვიან და ყველა შემთხვევაში ყველა ღონისძიება იქნება გამოყენებული ამ პრობლემის გადასაწყვეტად. წელს გახდით ჩვენი ალერგიის კონგრესი, გულისხმობ ევროპის აკადემია ალერგოლოგიისა და კლინიკური იმუნოლოგიის აკადემიის ყოველწლიურ კონგრესზე. სპეციალურად საუბარი მქონდა ერთ-ერთ ჩემ იაპონელ კოლეგასთან, რომლებიც ყველაზე მძიმე რძის მიმართ ალერგიის შემთხვევებს მუშაობენ და ერთ-ერთი მძიმე პაციენტის შემთხვევა განვიხილეთ, სადაც ალერგია გამოიხატებოდა არა მარტო საკვების მიღებით რძის შემთხვევაში, არამედ როდესაც შეხებითაც ხდება პაციენტისში ბრონქული ასთმის სიმპტომების პროვოცირება. და ამ შემთხვევის განხილვის დროსაც ჩემმა იაპონელმა კოლეგებმა განაცხადეს, რომ ესეთი შემთხვევებიც ძალიან წარმატებით გვირგვინდება იაპონიაში და ისინი ამბობდნენ, რომ ძალიან ბევრი პაციენტი მათ ამერიკიდანაც ყავთ. დიახ, გისმენთ შემდგომი ახალი კითხვა და მოუსმინოთ. გისმენთ. გისმენთ. გამარჯობა. მაინტერესებს, როდესაც თქვა ტურისტზე გვაქვს გამონაყარი, როგორ უნდა გავიგოთ, ჰერპესია თუ ჩვეულებრივი გამონაყარი? ეს ძალიან მარტივად გინდება, იმიტომ რომ ჰერპეს ინფექციური დაავადება და მასზე არსებობს ტესტები და თუ ეს არის ალერგიული ან ჩვეულებრივი დერმატოლოგიური პრობლემა, ამისათვის თქვენ გჭირდებათ კონსულტაცია ან დერმატოლოგის ან ალერგოლოგის, ასე რომ ის თემა, რომელსაც თქვენ ასახელებთ, მარტივი სამედიცინო სადიაგნოსტიკო შემთხვევა, დიაგნოსტიკა, ექიმები დაგეხმარებიან ამ პრობლემის გარკვევაში. ეს რთულს არ წარმოადგენს.
მე მინდა დაუბრუნდე მკურნალობას. როგორ ხდება თუნდაც რძის ან მტვრის მიმართ ტოლერანტობის ანუ შეგუების გამომუშავება? ეს ხდება კონკრეტული ალერგენის მოცემულ პირობებში აღმავალი დოზით ნელ-ნელა შეყვანის გზით. ასე რომ თუ ეს არის საკვები პროდუქტი, რომელზედაც ჩვენ პაციენტები გვესაუბრებოდნენ, უნდა შეიქმნას უსაფრთხო პირობები და მინიმალური დოზების ნელ-ნელა შეყვანით და ეს პროტოკოლები არსებობს, რომელსაც ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ ნელ-ნელა ხორციელდება და პაციენტები ეგუებიან ან მტვერს თუ საკვებს და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ზარია და გთხოვთ მოვისმინოთ. გისმენთ? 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 მოგონი დაიკარგაზა. დიახ. ამიტომაც, როდესაც ჩვენი ამოცანა პაციენტისში შეგუების გამომუშავება, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ და ეს თვითონ ოჯახის წევრებმა არ უნდა განახორციელონ, იმიტომ რომ ზოგიერთ შემთხვევაში ალერგია ძალიან აგრესიული ხასიათის არის და თუ ჩვენ ვიცით ანალიზურად, რომ ამ პაციენტს აქვს რომელიმე ფაქტორის მიმართ ძალიან მაღალი ალერგია, მაშინ ეს ყველაფერი აუცილებლად სამედიცინო შენობაში ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ უნდა განხორციელდეს. გარდა ამისა, მინდა ვთქვა, რომ ზამთრის პირობებში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პროფილაქტიკას. ხშირად გვეუბნებიან მშობლები, რომ რა სპორტი ავირჩიოთ. აი, როდესაც ჩვენ მტვრისმიერ ალერგიაზე საუბრობდით, გვინდა ურჩიოთ გაკაჟება და განსაკუთრებით აი ყინულის სპორტის გამოყენება იმ ბავშვებში, რომელთა მტვერზე აქვთ ალერგია. ისევ ზარია, უსმენთ ჩვენს ტელემაყურებელს. გისმენთ? მაინტერესებს სადებარეობს თქვენი კლინიკა, სად შეიძლება ანალიზები? მაინტერესებს სადებარეობს თქვენი კლინიკა. ალო. დიახ, მე ამ შემთხვევაში ვსაუბრობ ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრზე. დიახ, თქვენ გვეკითხებით, სად უნდა მობძანდეთ? დიახ. დიახ, ეს არის ალერგიის საქართველოში და თბილისში კერძოდ არის სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულება, რომლებიც ახორციელებენ ალერგოდიაგნოსტიკას. მე ამჟამად წარმოვადგენ ალერგიისა და იმუნოლოგიის ცენტრს, რომელიც მდებარეობს დიღომში, იაშვილის სახელობის კლინიკის შენობაში. ჩვენ ვართ ამ შენობის ერთ-ერთი ნაწილი, მეზობლები ვართ ალერგიისა და იაშვილის სახელობის კლინიკის. გარდა ამისა არის მეორე ჩვენი ფილიალი, რომელიც არის ქალაქის პირველი საავადმყოფოს ტერიტორიაზე. მე როდესაც ვსაუბრობ სპორტზე, გულისხმობ ყინულს და ეს განსაკუთრებით სასარგებლოა იმ პაციენტებისთვის, რომელსაც აქვს ბრონქული ასთმის ან ალერგიული ბრონქიტის სიმპტომები. იმიტომ რომ სადაც არის ყინული, იქ მტვერი არ არის და აი ამ სახ გარემოში ხდება როგორც პაციენტის გაკაჟება, ისე მისი იმუნური სისტემის მობილიზაცია და ძალიან დიდ სარგებლობა მოაქვს ჩვენი პაციენტებისთვის. სათხილამურო სპორტი ძალიან სასარგებლოა. პირიქით, რა არის უფრო პრობლემური, ვისაც აქვს მტვრისმიერი ალერგია? ეს არის ის სპორტის ის სახეობები, რომელიც დარბაზში მიმდინარეობს, მაგალითად კალათბურთი, სპორტი, რომელიც ნოხზე მიმდინარეობს, ჭიდაობა და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სადაც არის მტვერი, იქ რა თქმა უნდა სასურველია დროებით მოხდეს ბავშვის მოცილება, რათა თანდათან მოხდეს მისი ადაპტაცია ამ გარემოსთან და ბუნებრივია ეს პრობლემები ნელ-ნელა ასაკთან ერთად შეიძლება იყოს დაძლეული. კვებასთან დაკავშირებით, რა უნდა მიიღოს? შეიძლება თუ არა პაციენტს, რომელსაც აქვს მტვრისმიერი ალერგია, მან ჩვეულებრივი საკვებით იყოს, ჩვეულებრივ საკვებს იღებულობდეს. რა თქმა უნდა, შეიძლება ალერგია მტვრის მიმართ არ გულისხმობს, რომ ის ყველან ის არის ალერგიული ან კვერცხის, ან რძის, ან სხვა პროდუქტების მიმართ. ამიტომ ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ პაციენტები
უნდა იყვნენ აუცილებლად შესაბამისად შესწავლილი და არც ისვარგა რომ ბავშვს ყველაფერი აუკრძალოთ, რა თქმა უნდა, რაც მას ასაკობრივად ეხება, ის უნდა მიეცეთ მათ და გარკვეული შეზღუდვით, ახლა გადაჭარბებული შოკოლადები, კანფეტები და ტკბილეული არ არის საჭირო. ყველაფერი არის სასურველი ზომიერების ფარგლებში. ამდენად დღეს ჩვენ ვისაუბრეთ ზამთრის ალერგიულ პრობლემებზე, ვისაუბრეთ ოთახის მტრის მიერ ალერგიაზე, ძირითადად რინიტისა და ბრონქული ასთმის პრობლემებზე, ვისაუბრებთ დიაგნოსტიკაზე, ვთქვით, რომ არსებობს მეთოდები, რომლებიც მათ განკურნებას ემსახურება, ვთქვით, რომ არსებობს პროფილაქტიკური ღონისძიებები, ეს არის გამაკაჟებელი, ეს არის სპორტი და რომ ასეთი კითხვაც დაესვა, არის თუ არა მედიკამენტები, რომელთაც აქვს პროფილაქტიკური მნიშვნელობა, ჩვენ უპასუხებდეთ დადებითად, დიახ, ასეთი პრეპარატები არსებობს, მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პაციენტისა და ექიმის ურთიერ თანამშრომლობით უნდა გადაწყდეს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს პაციენტის ოჯახის წევრების გათვითცნობიერებას, რათა მათ გაითვალისწინონ ყველა ის პრობლემა და მათი გადაჭრის გზები თავისი შვილის თუ ოჯახის წევრის ავადმყოფობის შესახებ და ერთად ექიმთან და ოჯახის წევრებთან თანამშრომლობით ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დავძლებთ ისეთ რთულ პრობლემას, მაგრამ გადაწყვეტს, როგორიც არის ალერგია. დიდი მადლობა გემშვიდობებით, მადლობთ ყურადღებისათვის.